Սիրիս չրդիլո դասավլեցնած իլչի միան բոխեպիս միր կոնտրոլիր է բատքալակ իդլիպշի ձլիրի ապետքեպի շետեգատ մսխոր պլտարիցխի ոտստա սամամտե գայիսարդա։ Ուծխոյթի սիախլը բինախետ չույնս միր մոմզադեպուլ Սիրիսը չրդիլո դասավլեցնած իլչի միան բոխեպիս միր կոնտրոլիր է բատքալակ իդլիպշի ձլիերի ապետքեպիս մսխոր պտարիցխի ոտստե սամամտե գայիզարդա։ Սիրիս ադամյանի սուպլեպադը դացույս ադամքրը բլուջ գուպիս ինպորմացիտ դաճրիլի մոնտաժ է բուլի բոմբի ապետքտը, թումցա ասևի արիս մոսազրեբարոմ ես դրոնիտ տավդաս խմայիկով։ Սադամ կուրաբլոջ գուպիսնո բիտրոմելիսի Սիրիաշի միմդինարի է սամոկալակո ոմիս մոնիտորինք սեծևը սամաշվոլ Սամթարոբո արմիամ իդլիպսե կոնտրոլի օրիատաս տխութմեց ընստակարգարի շեմ դեգածիս գաղտակ իդեց ոպոզիցիս մեր սրուլատ կոնտրոլիր է բատի պրովենցիա։ Մաշուելեպը մայի պովես մեզ ուավրիս խեդարի ռոմելից չինետի սանապիրոստանդ անկերիս ադը գեմի շեջախ է բիս գամու դակ արգուլատ մի իչնեո դա։ Դանարչենի ոտստտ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 տ
მინდიდა ტანკერზე გაჩენილი ცეცხლის კვამლის სამაშველო ოპერაციების განხორციელებას ახლა ცართულებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ყოფილი მრჩეველი სტივ ბენონი, რომელმაც ტრამპის შესახებ დაწერილი წიგნის ავტორს ინტერვიუ მისცა, უმცროსი ტრამპის შესახებ გამოთქმულ მოსაზრებებს განმარტავს. ინფორმაციას BBC ავრცელებს. სტივ ბენონის თქმით, რუსეთთან დაკავშირებით მის მიერ გამოთქმული მოსაზრებები ტრამპის საარჩევნო შტაბის ყოფილ ხელმძღვანელს პოლ მანაფორტს ეხებოდა. ბენონის თქმით, უმცროსი ტრამპი მოღალატე არ არის და შესაბამისად მოღალატე უმცროსი ტრამპის მისამართით არ უთქვა. სტივ ბენონმა წიგნის ავტორთან მაიკლ ვულფთან ინტერვიუს დროს ტრამპის უმცროს შვილზე დონალდზე ილაპარაკა. კერძოდ ბენონმა წინა საარჩევნო კამპანიის დროს უმცროსი დონალდ ტრამპის რუს ლობისტებთან შეხვედრას არაპატრიოტული და მოღალატური უწოდა. დონალდ ტრამპმა ბენონი ამ დღეებში არაერთხელ გააკრიტიკა და თქვა, რომ თეთრ სახლში სამსახურის დაკარგვის შემდეგ მან ჭკუა დაკარგა. შეგახსენებთ, რომ სკანდალური წიგნი ცეცხლი და მრისხანება ტრამპის თეთრ სახლში 5 იანვარს გამოვიდა. პრეზიდენტის ადვოკატებმა განაცხადეს, რომ ცილის წამებისთვის სასამართლოში იჩილებენ. წიგნში გამოთქმული მოსაზრებების გამო ტრამპმა ტვიტერზე რამდენიმე სტატუსი დაწერა, მათ შორის საკუთარ მენტალურ შესაძლებლობებზეც, რომელიც წიგნში გაკრიტიკებულია. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა სტრატეგიულ საკითხებში თანაშემწე სტივ ბენონი თანამდებობიდან 2017 წლის აგვისტოში გაათავისუფლა. სამხრეთ კორეაში ჩრდილოეთ კორეის ლიდერის კიმ ჩენ ინის საახალწლო მიმართვა ექიმებმაც გაანალიზეს. მიზანი კი კიმ ჩენ ინის ჯანმრთელობის მდგომარეობის დადგენა იყო. სამხრეთ კორეულმა გაზეთმა ჩოსუნმა პროფესორი პუტკო ჩოდონის აზრი გამოაქვეყნა. ჩრდილო კორეელი ლიდერის ხმის ვიბრაციის, ხმაურისა და ამპლიტუდის ანალიზის შემდეგ მეცნიერმა განაცხადა, რომ კიმ ჩენ ინს თირკმელთან დაკავშირებული პრობლემები უფრო აქვს, ვიდრე გულის ან ფილტვების. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კიმ ჩენ ინი 34 წლის გახდა, თუმცა ჩრდილოეთ კორეაში ლიდერის დაბადების დღეს არ აღნიშნავენ. კიმ ჩენ ინმა ქვეყნის ლიდერის პოსტი მამის გარდაცვალების შემდეგ მემკვიდრეობით 2011 წელს მიიღო. საუდის არაბეთში ქალაქ ეთ-ტაიფის ავადმყოფოს სამმა ექთანმა სამუშაო ლიცენზია და სამსახური დაკარგა მას შემდეგ, რაც საავადმყოფოში საშიში ინფექციით მოხვედრილ ჩვილს დასცინა და ვიდეო გადაუღო. დეილი მეილის ცნობით, ბავშვის მშობლებმა ამ ფაქტის ამსახველი ვიდეო ნახეს და მედპერსონალს უჩივლეს. ვიდეოზე ჩანს, რომ ექთანი ბავშვს სახეს, უღრეს მედპერსონალი კი ამაზე იცინის. ჩვილის ავადმყოფოში საშიში ინფექციის გამო მოხდა. ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრომ ვიდეო ჩანაწერის მიხედვით გამოავლინა ის ექთნები, რომლებიც ბავშვზე ძალადობენ და ისინი სამსახურიდან დაითხოვა.